ვინ არის თქვენთვის სამაგალითო სვამი? ხერგიანი, რა თქმა უნდა. ეს არის სამაგალითო კლდის ვეფხვს ეძახდნენ. ვიტყვი გელა ჩარკვიანს. ძალიან დიდი მნიშვნელობის ადამიანი იყო ქართულ პოლიტიკურ მეცნიერებაში. ბევრი მნიშვნელოვანი ფიგურა გაზარდა. ისე დიპლომატიური საქმიანობაც საკმაოდ ღირებული ქონდა. დავით წერედიანი, რომელმაც როგორც ქართული პოეზიისთვის, ასევე სვანური ფოლკლორისთვის ძალიან დიდი საქმე გააკეთა. ქართულ ლიტერატურას გენიალური პოეტების შემოქმედება აჩუქა ბრწყინვალე თარგმანები და რაც მთავარია სვანური სიმღერები, რომელიც არის დიდი მასშტაბის მოვლენა. მესტიაში მცხოვრები ქალბატონი რუსუდან ნაკანი, რომელმაც შევარდნაძის ეპოქაში მოახდინა დიდი ცვლილებები ქალთა უფლებების დაცვის კუთხით. ვიტყვი ტენორ გიორგი ორნიანს. იზიარებს ჩვენს საერთო ეროვნულ ღირებულებებს, რომ საქართველოს მომავალი ევროპაშია და თვითონაც ევროპაში მოღვაწეობს. ჩემთვის ეგ ადამიანი არის ძალიან საინტერესო, მე როგორც ოპერის და კლასიკური მუსიკის მოყვარულმა, აიდა პირველად მისი შესრულებით მოვისმინე. ირაკლი ჩარკვიანი, დავით ყიფიანი, ერთი ფეხბურთის მეფე, მეორე სიმღერის მეფე. სვანებს დიდი გენი და დიდი ნიჭი გააჩნიათ და კიდევ დაბადებენ გენიოსებს.